ღმერთო, რა უთხარი? აქედან ვიგრძენი, ბიჭი განადგურებულია. Buradan hissettim ben ya. სიმართლე. Burada kendisi. კი, აქ არის. Kim arıyor ვინ diye. დარეკა? Mehtap mı? მეხტაპმა? Bir saniye. ერთი წამით. ვიღაც მეხტაპია. მოიცა, მოგიყვები. Alo. Merhaba. გამარჯობა. İyiyim sen? წესრიგში ვარ, შენ? Kahve mi? ყავა? Olur tabii. რა თქმა უნდა შეიძლება. როდის? Ha, bu akşam. დღეს საღამოს? Ha, evet კი, biliyorum ვიცი orayı. სადაც არის. Tamam peki. კარგი, კარგი. Tamam. შევხვდებით. Görüşmek üzere. Ya sen ჩემს benden უკითხავად habersiz ვის kime ხვდები? kahve randevusu veriyorsun ya? Ay, ne randevu რა vermesi ya? Şu შეხვედრები, an მხოლოდ öğreniyorum. ახლა გავიგე. Mehtap kim? მეხტაპი ვინ არის? Anlat bakayım. მიდი მოყევი. Ya işte იმ şey, ბიჭის დედა, ვისაც Kudret'in ფიქმეტი gördüğü ეჩხუბა. çocuğun annesi. Ha. Fiko'yu ქალი, müdürün რომელმაც ფიკო gazabından დირექტორის kurtaran რისხვას გადაარჩინა. Ben de yeni kanka მე მეგონა yaptım ახალი zannettim, დედაქალი açıyordum გაგიჩნდა და ağzımı. გალანძღვას გიპირებდი. კიდევ რა? Ya işte საღამოს ყავის დალევა akşam kahve შემომთავაზა. içelim. Çocukların ბავშვების durumunu ურთიერთობები უნდა konuşalım dedi. განვიხილოთ. Ben de hayır უარი ვერ უთხარი. Git zaten რა თქმა უნდა, konuş წადი და tabii. დაელაპარაკე. Ben kalırım çocuklarla. ბავშვებთან მე ვიქნები. მართლა მაგარია. ისმო, გაიზარდე და შენც მოგვეხმარე. არ გავიზრდები. Oldu değil mi ნორმალურია, ნორმალური. გამოგვივიდა. Oldu değil mi lan? სახლისთვის საჩუქარი გიყიდე. აქ კარგია? მზეც მოწვდება. ძალიან მიყვარხარ. მერე კი ისევ შევასხი, პირდაპირ თვალებში. Pis gözlerine kokteyli böyle fıs fıs diye. რას ამბობთ? ღმერთო დიდებულო. უკან მოუხედავად გაიქცა. პოჩა ქალბატონო შეიმა. არც კი ვიცი რა უნდა ვთქვა. ბატონო ფიქრი, ცხოვრებისთვის მზად ვარ, სამყაროსთან შესახვედრად მზად ვარ. მალე ეზოს კი არა, მერტმაინებოს და მთელ მსოფლიოს შემოვივლი. ქალბატონო შეიმა ცოტა ფრთხილად. ასეთი სისწრაფით არა. ღმერთმა არ ქნას, რამე არ მოხდეს. ქურდებიც კი გავაქციე. საკუთარი ხელით ურჩხული შევქმენი. ქალბატონო შეიმა. დღეს რა უნდა ვჯამოთ? მუცელი მიბღუის. გარეთ დავდიოდი და საჭმლის გაკეთება დამავიწყდა. ასე ხომ არ შეიძლება? ეს რა წესია? მითხარით, აი იმან რა უნდა ჯამოს? ავადმყოფია. რა უნდა ჯამოს კაცმა? როგორი ადამიანური ხართ? ხედავ ჰაშმი? შენზე ფიქრობს. პირველ რიგში შენზე ფიქრობს. არ იღელვოთ. კვერცხს შევუწვავ. ისედაც ცოტა სჭამს. ქალბატონო შეიმა, აქ რამდენი ხანი უნდა დარჩეს? არ ვიცი ბატონო ფიკრი. ექიმები არაფერს არ ამბობენ. მაშინ მე წავედი. სად ბატონო ფიკრი? წავალ. ბავშვებს მივხედავ. დედიკომ მიატოვა. დახმარება სჭირდებათ. სახლში წავალ და ბავშვებს მივხედავ. იმ საცოდავებს დავამშვიდებ. ცოტა არ იყოს დაიტანჯნენ. Perperişan haldedir onlar. Ne iyi insansın. რა კარგი ადამიანი ხართ. ხედავ ჰაშმი? მამები როგორები არიან? აი ასეთები. ქალბატონო შეიმა, ღმერთმა დაგიფაროთ. მადლობა თქვენც. ლუდი არ არის, საჭმელიც არ არის და ჰაშიმიც აქ არის. მგონი ტუფანის კაფეში წასვლა სჯობს ამ ყველაფერს. Gel bakalım. დაო მე ნიუ შეცვალე? ო, ჩვენს რესტორანს მაკარონები გაუთავდა. Al bakalım. კერას მომეცი. Kiraz ver. Ne oluyor be? რაშია საქმე? Yok bir şey. არაფერში დაო. Al bakayım. აიღე. Ay bu kadar. ძალიან მარილიანია. Ay, özür dilerim. მაპატიეთ ბავშვებო. არა უშავს. ჭამე. İyi ben წავალ. İsmo'yu ისმო დავაწვინე. Tam თუ გაიღვიძებს მიხედეთ. კარგი. იმ ქალთან მიდიხარ არა? ხო. ვნახოთ რაშია საქმე. Var kadın ama. Vallahi abla ben bir şey მე მართლა არაფერი გამიკეთებია. Ondan ne yapacaksın? კიდევ რა უნდა გექნე ბიჭი ცემე. Ha Hikmet. ფიქმეთ, Ha hoş geldin. კეთილი იყოს. ნახვის მოხარული ვარ. დაჯექი. Yok abla. არა დაო, არ მშია. Nasıl aç? არ გშია? Olur mu öyle? ასე არ შეიძლება, უნდა ჭამო. Abla არ მშია, მშიერი არ ვარ. Bunun ne kadar რა ჭირს ისე? მოზარდის პერიოდია. მოდი ამაზე თვალი დავხუჭოთ. Ergenlik demeyelim. ამას მოზარდს ვეძახით? რაღაც ჩაიდინა და ამას მალავთ. Ne alakası var? ეს აქ რა შუაშია ჩემო კარგო. Bir şey yok yani. არაფერი არ არის. Çıkar kokusu. კარგი, მალე გამოჩნდება. Hadi ben çıkıyorum. კარგი, მივდივარ. კარგი, Ha bana bak. მისმინეთ, ქურას არ მიუახლოვდეთ და ისმეთს მიხედეთ. კარგი. İyi. Yarısını ყველაფერი შეჭამეთ. Tamam abla. მიდი დაო. Şşt, yeni bollar. მინიელებოლებო, საჭმელი დაამთავრეთ. ქურასთან შეხება არ გაბედოთ, თორე იმაშივე შეგწვავთ. Tamam oğlum. ძმაო, ასე მე ხომ არ გარბის. Yarın hallederiz. კვლავ ყველაფერს გადაწყვეტ. Abi ben ძმაო, მეტი არაფრის გადაწყვეტა არ მინდა. Galiba ya. Bir de bilimsel გავგიჟდები სანამ ამას ახსნა არ ექნება. Kafayı yerim. Rahmet. Rahmet. Bu herif benim ნუ თუ ის მამაჩემია. Ben nasıl ამ ჭეშმარიტებით როგორ ვიცხოვრებ? Ya işte სამსახურიდან წამოვიდოდი, მაგრამ olmaz არ შეიძლება ძმაო, ისრას იქ ვერ დავტოვებ. Abicim ძმაო, იქნებ bu ara şu ისრა დროებით დაივიწყო. Alırsak. Lan ამის დედაც. Esra benim üvey ჩემი annem oldu. დედინაცვალი გამოდის? İşte dedim მოდი ya oğlum გადავტვათ işte რა. kaldıralım diye. Cici annem. რა დედინაცვალი? Tamam კარგი, oğlum işte ტესტს გავაკეთებთ. იგივე ასე რატომ მტკიცებულება ხომ არ გაქვს? ჰიკმეტ, ცოტა აზრზე მოდი. Ya yürü წამოდი, ya. რამე შეჭამე. Lokma bir şey ye. ცოტა თავი აგიმუშავდეს. Ya yürü ya. წამოდი, ღმერთო. კეთილი იყოს. როგორ ხარ? კარგად შენ? კარგად. უკაცრავად დავიგვიანე, ავტობუსს ველოდებოდი. არა უშავს. შური გზა ყოფილა. ეს კიდევ უკეთესი. ნაცნობებს არ შევხვდებით. ღვინოს შევუკვეთავ შენთვისაც? არა, ყავას დავლევ. რომელს? კლასიკურს. შეიძლება? კლასიკური ყავა. ჰიკმეტ, მაგიდა მიალაგე, გამოვისვლა და წავალ. სად? ეზოში მეგობრებთან. ანუ მეჯდისთან, ხომ ასეა? ის აქ რა შუაშია? უბრალოდ ჰაერს შევისუნთქავ, ღმერთო. ბავშვებთან დაკავშირებით რისი თქმა გინდოდა? ჰიკმეტმა რამე ჩაიდინა? გეყოფა რა? მათზე ხომ არ ვილაპარაკებთ? ჩვენზე დავილაპარაკოთ, ჩვენს ცხოვრებაზე. ეს როგორ? დიდი ხანია გაყრილი ვარ. და როგორც შენ, თავისუფალი ვარ. ხო. მერე რა? ის რომ ცხოვრება უნდა ისწავლო. ვიცი მხოლოდ ბავშვების დევნა რა არის. ვკაცრავად, მაგრამ ეს რას ნიშნავს? აგიხსნი და მშვიდდი. რატომ დაიძაბე? მოდი აქ. საიდან გამოჩნდი? რა დამთხვევა, სავახშმოდ მოვედი. გამარჯობა, მე ბორა ვარ. გამარჯობა, მე ფელისი ვარ. არ შეგაწუხებთ. რადგან შეხვდით, გააგრძელეთ. ფელის, ყავა მაინც დაამთავრე. კარგი რა, თუ წახვალ ძალიან მეწყინება. Teşekkür ederim. ერთი წუთით. მეჯდი, საქმეები როგორ არის? კარგად, შენი? რახმეტ. მან რას დამდგარხარ? აქეთ მოდი. თმები გიხდება. რას აკეთებ? ასე დადიოდი და მერე? ხო, დავდიოდი. ძმაო, მალე გამოცდა მაქვს. ეს საქმეები მივატოვე. მეტს აღარ გავაკეთებ. რეალურად? ხო. ისიც მივატოვე და კიდევ რაღაც სხვაც. Başka şeyleri bıraktım. რატომ ძმაო? ასე იყო საჭირო. აბა ერთი ადექი. რას აკეთებ, გამიშვი? ძმაო, რას აკეთებ? რა შენი საქმეა? ვინ გეკითხება? შენთან ერთად წამოსვლა არ უნდა ვერ გაიგე? შენთვის რა განსხვავებაა? ნუ ერევი, მინდა მასთან ერთად წავიდე. წამოდი. წინ. მიდი იარე. ფელის, რითი ხარ დაკავებული? რამოდენიმე სამუშაოზე ვმუშაობ. ო, რთულია რა? რა თქმა უნდა რთულია. ფელის ერთი და და ოთხი ძმა ყავს, მათ უვლის. რთულ ცხოვრებისეულ პირობებში, რას იზამს? მარტო ყოფნა ძნელია. თქვენის ნებართვით მე წავალ. სად? ერთად წავალთ. საპირფარე შუში გავალ. როგორც არ უნდა იყოს, ერთ რაიონში ვცხოვრობთ. მე გაგიყვან. კარგი? რახმეტ, ჩემს თმებთან რა გესაქმება? ო, რა თქმა უნდა. შენთან რა მესაქმება? და საერთოდ ვინ ვარ მე, ასეა? თურმე მის თმებთან რა მესაქმება? ასე რატომ იქცევი? რა? ასე რატომ აკეთებ? ინტერნეტში ის ფოტოები კიდევ ბევრი სხვა. არ გეცოდებით არა? სხვებისგან არაფრით განსხვავდები, რაჰმეტ. O ne demek? ეს რას ნიშნავს? იმ ფოტოებში ისეთი რა იყო? ასეთი ფოტოები ბიჭს რომ გადაეღო შეაქებდით. Helal olsun kardeşim der sırtına vurdunuz ama. E yani. მერე? Ben seni ვეჭვიანობ გოგონა. Kızım deme. გოგონას ნუ მეძახი. რაც გინდა ის გააკეთე მეჯდი, რაც გინდა რა. Rahmet. რაჰმეტ, რა გინდა? Arkadaş kalalım. მოდი მეგობრებად დავრჩეთ. Tamam. კარგი. Bence de. მეც ზუსტად ამის თქმა მინდოდა. Aynen. მეგობრებად დავრჩეთ. Arkadaş იყოს ასე. O zaman მაშინ დროებით. hoşça kal. Hoşça kal. დროებით. O ne ya? ეს რა არის? არაფერი. Kızım ver. Versene. შემახედე. Ne bu? ეს რა არის? დებილი ხარ, რას გავს? Sen bunu benim ეს ჩემთვის გააკეთე? Kızım sen yemin გეფიცები ederim. ავად მყოფი ხარ. Yemin ederim. ნამდვილი გიჟი ხარ. მეჰტაპი ჯერ არ მოსულა. ალბათ რიგია. არც მოვა. რა? ეს იმიტომ გააკეთა, რომ მარტოები დარჩენილიყავით. ეს რას ნიშნავს? რა გიკვირს, ამაში ისეთი რა არის? ყველაფერი ესმის. მარტოები დაგვტოვა. მე გადავიხდი, სადმე წავიდეთ, სადაც მოსახერხებელი იქნება. რას ბოდავ? ერთი წუთით. შენთვის რა პირველად არის? რა არის პირველად? ეტყობა არ იცი. ეს მეჰტაფის ბრალია. ამას შეეჩვია. როგორც ჩანს, შენ არა. მისმინე, თუ გინდა, შეგიძლია შევთანხმდეთ. რამდენსაც ისურვებ, იმდენს მოგცემ. რას ლაპარაკობ? რა ხდება, ხელი დამარტყი? ბარიშ. Ananı sikmiyor muyum ben senin orospu çocuğu seni? ფილის. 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 ფილის მოიცადე. გამეშვი. შენ რა მithვალთვალებ? ხო, გithვალთვალებ. ეს რას ნიშნავს? ერთ ქუჩაზე ვცხოვრობთ. როცა სახლიდან გადიხარ, ვხედავ. დამინახე და უკან გამომყევი? ხო, გithვალთვალებდი, რომ არ გამოყოლოდ ისეთ რამეს გაგიკეთებ და. რას გააკეთებ და? არავინ არ მჭირდება. საკუთარ თავს დავიცავ. შენ არ მჭირდები. მაგრამ მე მჭირდები. მე მჭირდები, ფილის. ეს რაღა არის? მამა. ისევ მიმატოვა. მამა, ტახტზე წამოწექი. მოდი. წამოდექი. მოდი, მოდი. წამოდექი. ცოტაც. 1, 2 და 3. როგორი მძიმე ყოფილხარ? მარტოს არასდროს ამიწევიხარ. ვინმეს რომ ეთქვა, რომ ფიქრი მამაჩემი არ არის. ალბათ ბედნიერებისგან მეშვიდე ცაზე ვიქნებოდი. მაგრამ ასე არ ყოფილა. ისეთი უცნაური ხარ. ყოველთვის მთვრალი. საკუთარი თავის გარდა არავის აფასებ. მაგრამ მამაჩემი ხარ. როცა ჩემ მშობელ მამაზე ვფიქრობ. მადლობა, ფიქრი ელიბოლ. მადლობა, მამა. კარგი, მე წავედი. სად? მეგობრებს შევხვდები. კარგი. რაჰმეთ. ისეთი მეგობრული გახდი. სულ მეგობრებთან ხარ. ძმაო, შენ მოდიხარ თუ არა? ხო, მოდივარ, მოდივარ. ჰიკმეტ. დასვენების დღეებში შენი მუშაობა მძაბავს. როგორ გახდი? ჩონჩხივით ხარ? დაო, ნეტა ყველა პრობლემა ასეთი იყოს. ეს ხომ კილოგრამებია. ზოგიერთი რამის დაბრუნებაა შეუძლებელი თორემ. ეს რას ნიშნავს? ეს რა სიტყვებია? მოდი ძმაო, წავიდეთ. ეს რას ნიშნავს? მე წავედი. წადი მერე. ვერ გამიგია რას ლაპარაკობენ. ღმერთო. დაო ტელეფონი. გისმენ ჯემილ. სერიოზულად გეშინია? Baya baya korkuyorsun ha. არა, არ მეშინია. უბრალოდ ნემსს ვერ ვიტან. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მეშინია. Hadi bakalım. ვნახავთ. მეზდი ძალიან მტკივნეულია. ვნახოთ როგორ გაუძლებ. გოგონა, ნუ მომატყუებ. Kızım deme de. გოგონას ნუ მეძახი. მეზდი, საქმეები როგორ გაქვს? კარგად შენ? აბა, ამჯერად რას ვიკეთებთ? Bu sefer ამჯერად მე არა. bana değil. აბა, ვის? მე. კარგი და სად? აი აქ. რას ვიკეთებთ? ასო მ-ს. კეთილი იყოს. სალამი. დიდი მადლობა. ეს რას ნიშნავს? მე რა უცხო ხომ არ ვარ? ერთ საათში დავბრუნდები. კარგი. Bana bakın. თუ არ გააბრაზოთ. Ya Fiko. არას აკეთებ. Bırak şunu ya. თავი დაანებე. Allah Allah. ღმერთო ჩემო. Üzmeyin. არ გააბრაზოთ მეთქი, გასაგებია? Tülay, თულაი, ასე ნუ მიყურებ. Tamam canım, კარგი, bir şey არაფერს ვამბობ. Öf, işte დედამისმა მანტები გააკეთა. წინაზე არ წავედი. Ayıp olur, ახლა ულამაზო იქნება. Şimdi o kadar უარი ვერ ვუთხარი. diyemedim. Denmez არც zaten, არაფერს ეტყვი. მივხვდი. Görev gibi Წავალ. gideceğim, geleceğim işte. Hadi bakalım. მიდი, წადი. Gel. Mini bollar. აბა, მინიელი ბოლებო. ფიქო, Hemen bırak. ამას ახლავე შეეშვი. Yerine otur. ადგილზე დაჯექი. Aferin. ყოჩაღ. Filiz. Bak ფილიზ, მომისმინე. ben buyum. ასეთი ვარ, გესმის და მორჩა. Ne gördüysen. მე ასეთი ვარ. Yani და მთავარია რომ არ დაივიწყო. ჩემზე რამე რომც გაიგო, არ დაივიწყო რომ ძლიერ მიყვარხარ. Bunu unutma. კარგი? Bunu bil yeter. ეს იცოდე. რახმედ გამოგდის? გამოვიდა. მაგრამ ეგრევე ვიტყვი, ისევ გასხდება. კარგი, წავა. Yani. დაო. დაო. ონკანიდან წყალი წვეთავს. კარგი რა. Hayda. ეს რა უბედურებაა? რაჰმეთ, აქ მოდი. რაჰმეტი ოჯახის სანტექნიკია. Bu da pat. აქაც გასყდა. ამ სახლს ხომ სული ამოხდა. მომვლელი არავინ არ არის. Bin yıllık. რას ვიზამთ 1000 წლისაა. Ya boşa ტყუილად წუწუნებ, მიდი რაჰმეთ. მალე თავზე დაგვემხობა. ამასაც მივხვდით. ფიქო, რას აკეთებ? Ne biçim oyun? როგორ თამაშობ, ბავშვს არ გაარტყა. Ya Fiko! ფიქო, წაგართმევ იცოდე. Doğru düzgün oyna. ნორმალურად ითამაშე. ჯან დებაში წასულა ეგ თქვენი წყალიც და ეგ თქვენი ხმალიც. ნორმალურად არ დამაძინეთ. Ya bir uyutmadınız şurada insanı be. Günaydın. დილამშვიდობის. რა დილამშვიდობის? Bana bak. მომისმინე. მილები გასკდა. სანტექნიკოსი უნდა გამოვიძახოთ. მერე ეს მე გავაკეთო, გამოიძახეთ. ეს მაინც გააკეთე. რამე მაინც გადაიხადე. ღმერთო, ფული საიდან უნდა მქონდეს? წელიწადში ერთხელ დასაძინებლად მოვდივარ. გაღვიძებისთანავე ფულს მთხოვთ. Para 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 ya. Ben მე სახლიდან მივდივარ, გამიხურეთ. Bu ne be? ეს რა ჯანდაბაა? თამაში მეც მინდა. არ შეიძლება, გაუშვი. მისი მანქანებით თამაშობ, ხმალი ათხოვე. Ne olacak? შენ რა გინდა? ეს რას ნიშნავს? შენთვის რა? მერე? Ay! Neyi tartışıyorsun რა ჩხუბობთ, რა კამათია? Ne kavgası bu? Nefret ediyorum კვირა დღე მეზიზღება. ya. რაჰმეტ. არ გამოგდის? ჯერჯერობით გამოვიდა. ვნახოთ დაო. ნეტავ გაძლოს. თუ ეს წავღებ და მოვალ, კარგი? შემახედე? ეს რა არის? რა არის? არაფერი. როგორ თუ არაფერი? ტატუა. ამას ყველა იკეთებს დაო. ასო ემი? არა, ის არ არის. მაშინ რა? ეს შეხედე? აი ეს თოლია, ხედავ? ფრთები. რა იყო? თოლია, ვერ ხედავ? დავიჯერო? და თულა ის მივუტან. რეუბანში გავალ, შევხვდებით. მე მალე მოვალ. გაიქეცი, გაიქეცი. გაიქცა. მისმინეთ, ეს ემი მეჟდის ნიშნავს? პატიოსნად გითხრა არ ვიცი. მე კი საერთოდ არაფერი არ ვიცი. მეც არ ვიცი. არც მე ვიცი. რა მაგარია. სულმა ყავა გამიკეთა. ჯერ ნაყენი. ნაყენი, კარგი. ეს დეიდა ჰარიეს განსაკუთრებული რეცეპტია, სუნელებით შეზავებული. ამის მადლით 7 ბავშვი გაუჩნდა. რას ამბობ? მართლა? როგორ ფიქრობ, დამეხმარება? საიდან გვეცოდინება თუ არ ვცდით? აბა როგორია, კარგად წავიდა? რადგან ავიღზენით, გთავაზობ, რომ ერთხელ ვცადოთ. Bir denemesek mi? Ha? ასე, ჯერ ეს აიღე. ო, ავიღებ, ავიღებ. ამ კვირა დღეს ვინ არის? რაჰმეტი ვარ. ელიბულები. ჩუმად, იქნებ რამე მნიშვნელოვანია. რა უნდა თქვას რა? დიდი მადლობა. არაფერს. თუ რამე დაგჭირდა, მოდი. კარგი, შევხვდებით. შევხვდებით. სავაშ, დღეს საღამოს მაინც მოდი. არ მელოდო, ხვალ ვიქნები. შენთვის ბევრი რამ მოვამზადეთ. მოდე ხვალ შევჭამ. კარგი, რა უნდა ვთქვა, შენი საქმეა. Tamam hadi. გოცნი. კარგი, ნახვამდის. Buyurun. ინებეთ. მაგი და ერთ პერსონალზე გაშალა, ეტყობა სავაში არ იქნება. კარგით, ქალბატონო. მომისმინეთ ქალბატონო აილა, თქვენს ვაჟიშვილზე რაღაცას გეტყვით. ბარიში ანუ სავაში იმ რაიონში გადმოვიდა, რომელშიც მე ვცხოვრობ. გადმოვიდა? ანუ იქ სახლი შეიძინა. სახლი იყიდა? ო, მაგრამ მთავარი ეს არ არის. მაშინ მთავარი რა არის ბატონო ჯემილ? მისმინეთ ქალბატონო აილა. თქვენი ვაჟი მანქანების გამტაცებელია. რა? დედას ასეც არ ეტყვიან, მაგრამ ასეა. Maalesef durum bu. ბატონო ჯემილ, იმედი მაქვს გესმით, რაზე ვლაპარაკობთ. გარშემო მიმოიხედეთ, თითქოს ჩემ შვილს ამის კეთების საჭიროება ჰქონდეს. ეს რას ნიშნავს? Bu ne demek? დაბადების დღეს გილოცავ. იმედი მაქვს მოგეწონება. გამომართვი. მართლა? ჩემთვის არის? ხო. დიდი მადლობა. Hiç önemli değil. არაფრის. İyi ki doğmuşsun. დაბადების დღეს გილოცავ. და კარგად ხარ? შენი სათამაშო აიღე, წესრიგში ვარ. უკვე ხვდები, ყველაფერს კვირისთვის იტოვებენ. ეს ზღა გვაკლდა. ფიქო. მოდი აიღე და ნათურა იყიდე. Tamam. კარგი. მომბეზრდა ეს სახლი, ყელში ამოვიდა. დღე მშვიდობისა. მობრძანდით, ვინ გნებავთ? სახლში დედა ან მამა არის? ფიქო, ვინ არის? გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. ბასრი უჩალსუნი ვარ. ზელიხა უჩალსუნის შვილი. ჩვენი ზელიხასი? ხო. ამ სახლის მფლობელი ზელიხა უჩალსუნის ვაჟიშვილი ვარ. არ ვიცოდით ვაჟიშვილი თუ ყავდა. ნებას თუ მომცემთ შეიძლება შემოვიდე. მინდა დაგელაპარაკოთ. რა თქმა უნდა, მობრძანდით. გაიქეცი ძმებს დაუძახე. ღმერთო. რა კარგად ამოიწია. რა ყოჩაღი ვარ. ბატონი ფიქრი აქ რომ იყოს, ეგრევე შეჭამდა. ბატონო ფიქრი? ვინ არის? მე ვარ ქალბატონო შეიმა. ბატონო ფიქრი. რა მშვენიერია. როგორც კი გახსენეთ, ეგრევე მოხვედით. ქალბატონო შეიმა, ჩემზე ლაპარაკობდით? მე? საკუთარ თავთან, კექსთან. შემოდით. თქვენს საყვარელ კექსთან. თქვენთვის მოვამზადე. Ay, vallahi ცოცხალი მხოლოდ თქვენი მადლით ვარ. yaşıyorum ha. შემოდით. Peki. კარგი. აი, ჰაშიმ. ჰაშიმი, როგორ კარგად წევხარ? ი, ი. რომ იცოდე შენი როგორ უმშურს. ბატონო ფიქრი. თქვენ ხომ ქუჩიდან მოხვედით? შხაპი მიიღეთ. Doğru. შხაპი რომ მივიღო, ხო, კარგი იქნებოდა, თორემ ჩემი სახლის მთელი ჭუჭყი ჩემზეა. კარგით, მიბრძანდით. ხალათს მოგიმზადებთ. თუ არ შეგაწუხებთ. ჰაშიმ. ჰაშიმი, შენი ხალათი უნდა ჩავიცვა. ჩემზე ხომ გაბრაზდები? საკუთარ სახლზე უკეთესი არაფერი არ არის. რა თქმა უნდა, არ ვიცოდით, რომ დეიდა ზელიხას ვაჟიშვილი ყავდა. მამამ გამზარდა. უფრო მეტად მამაჩემი არ გემახსოვრება. არა. დედ-მამა ქორწინებაში მცირე ხნით იყვნენ. დაქორწინდნენ, მერე მე გავჩნდი. ვერ შეეწყნენ და გაიყარნენ. მე ძალიან პატარა ვიყავი. მამამ ბებიასთან წამიყვანა შვეიცარიაში. ბებია იქ ცხოვრობდა. დედა ბიძია ყველა იქ იყო, ემიგრანტები იყვნენ. ბებია დედობას მიწევდა. თურქეთში გადმოსვლას აზრი არ ქონდა. მაშინ როცა ყველა ნათესავი იქ იყო. Türkiye'ye gelmenin bir anlamı yoktu benim için. კეთილი იყოს. სიკეთეა დაო. ეს ბატონი ბასრია, დეიდა ზელიხას შვილი. ვაჟიშვილი? ვაჟი ხომ არ ყოლია? ყავს, მიესალმე. კეთილი იყოს. მადლობა, ნახვის მოხარული ვარ. მადლობა. მართალი გითხრათ, დედის სიკვდილი ცოტა ხნის წინ გავიგე. გითანაგრძნობთ. მადლობა. დედაჩემის ქონებაზე ცოტა ხნის წინ გავიგე. როცა პატარა ვიყავი, მამა და ბებია მეუბნებოდნენ, რომ დედა მოკვდა. მაგრამ სიმართლე სხვანაირი იყო. დედა ცოცხალი იყო. ახლა ვგებულობ, რომ ნამდვილად მოკვდა. Hem de o მაშინ zaman ცოცხალი იყო. Yani ანუ ცოცხალი იყო. Sonra მოგვიანებით გარდაიცვალა. Karışık. ყველაფერი ჩახლართულია. Evet. ხო. Bu gerçeği როცა სიმართლე გავიგე, მამაზე გავბრაზდი და თურქეთში გადმოვფრინდი. Bundan sonra იმის მერე აქ ვცხოვრობ Yani böyle და ასეთი გადაწყვეტილება მივიღე. Yani დედის ქონების გაყიდვას და აქ ბიზნესის დაწყებას ვგეგმავ. Anne sen yine დედა konuyu გათბობა mi açtın ჩართე? ya? ბატონი ფიქრი აბაზანაშია, ამიტომ ჩართე. Sen delirdin herhalde. დედა გაგიჟდი შუა ზამთარში სულ ოფლიანი ვარ, იქნებ გამორთო. კარგი გამოვა და გამოვთო, არ გაცივდეს. მამა შენი აქ არის და ერიდება. გაიგე? ამიტომაც არ დარჩა. ამას არ ამბობს, იმიტომ რომ კარგი ადამიანია. მაგრამ მე ხომ ყველაფერს ხვდები. უბრალოდ ეუხერხულება. მეჟდი. სამუდამოდ რომ წავიდეს? წავიდეს და ეწავიდეს. მეჟდი. მაგრამ იცით რომ ამ სახლში ჩვენ ვცხოვრობთ. რახმეტ ერთი წუთი. რა წუთი გაყიდვა უნდა, ფრთხილად იყავი. Yavaş ol biraz ha. Burada yaşıyor შეიძლება აქ ცხოვრობთ, მაგრამ Ama bu ev ეს ხომ ჩემი სახლია. Bu evin ამ სახლის მემკვიდრე ვარ. Tamam da კარგი, მხედველობაში რა გაქვთ? yani şimdi? Evi boşaltmamız მინდა ეს სახლი დაცალოთ. ეს როგორ? და ეს ადამიანი სახლიდან გაგვასახლებს? Kirazcığım bir dakika. ქერას ერთი წუთი. Basri კარგით Bey, tamam. ბატონო ბასრი. Mirasçısınız. მემკვიდრე ხართ და ეს თქვენი სახლია. Burası da sizin eviniz. Biz მაგრამ bir იქნებ anlaşma შევთანხმდეთ, yapsak, kira გადაგიხდით. არა, ასე არ შეიძლება. Bu evi ამ სახლს გავყიდი. არ ვიცი ახალ მფლობელთან შეთანხმდებით თუ არა, მისგან იქირავებთ თუ არა, მაგრამ მაინც გავყიდი. ეს მხოლოდ ჩემი საქმეა. Ya siz ne dediğinizin ხვდებით რას ლაპარაკობთ? Ben beş ხუთი ბავში მყავს, ზამთარში ქუჩაში რა ვქნა? ამაზე თქვენ უნდა იფიქროთ. ისედაც ამდენი წელი უფასოდ იჯიგით. Sizdiniz. Ya bırak versin სასამართლოში შეიტანოს და გააკეთოს რაც უნდა. ადამიანების სახლიდან გასახლება ადვილი გონია? რა თქმა უნდა, სასამართლო გაიძელება. არ იღელვო ბატონი ბასრი აქედან ვერ გაგვასახლებს. რაღაცას ვიკითხავ. დაგვიმტკიცე იქნებ დეიდა ზელიხას ვაჟი არ ხარ. ასეთი გულუბრყვილები ვართ? კარგი რა ძმა ვიტყუება. Tamam. კარგი. Hemen yarın მაშინ ხვალ ნოტარიუსთან წავიდეთ და ყველაფერს გავარკვევთ. Benim არავისგან არაფერს არ ვმალავ. დასამალი ჩვენც არაფერი გვაქვს. Basri Bey. Emin misin? დარწმუნებულები ხართ? Bakın. მოდი შევთანხმდეთ. Gelin sizinle bir ისევ anlaşma. ასე აჯობებს. რა შეთანხმებაა? Şimdi ეს სახლი უნდა გაათავისუფლოთ. Ben de მე კი არავის არ ვეტყვი, რომ თქვენ ამ სახლში უკანონოდ ცხოვრობდით. Zimmetinize geçirdiğinizi kimseye söylemeyin. Hem size თანაც geriye dönük დედაჩემის ფულს ხმარობდით. არა ამის გამო სასამართლოში არ გიჩივლებთ. Böylece siz de კარგი? sahteci და შესაბამისად თაღლითობისთვის ციხეში არ ჩაჯდებით. Nasıl anlaşma? შეთანხმება როგორ მოგწონთ? Bence güzel. ჩემი აზრით საუცხოოა. ეს სახლი რაც შეიძლება მალე უნდა დაცალოთ. მერე რომ კონფლიქტები არ იყოს. წარმატებები. მამა, მამა, დაგვემუქრა. Resmen tehdit etti abi bizi. Ya adam ადამიანი მართალია. Herif მემკვიდრეა. 12 yıl დედამისის ფულს ჩვენ ვიღებდით, ეს ხომ ვიცით? Onu da biliyoruz. Abla haklı. დაო მართალია, რა თქმა უნდა. მართალია, მაგრამ ჩვენ სად წავიდეთ? ამდენი წელი აქ ვიცხოვრეთ. Hakikaten abla მართლა დაო, სად უნდა წავიდეთ? Babama მამასთან წავალთ. Kalkın. ადექით. Babama? მამასთან თავად გაარკვიოს. Ha. Ya da dur. თუმცა მოიცა. Hasta var. ამბობ რომ იმ ქალის სახლში ავადმყოფი წევს. Tam kadın evinde hasta სახლში varmış. ავადმყოფი ყავს. Kalabalık ამ ხელა gidemezsen ბრბოთი იქ წასვლა არ შეიძლება. İkimiz gideceğiz. ჩვენ წავიდეთ. Aa, kızım ben nasıl შვილო, როგორ çözeceğim მოვაგვარო? ya? Adamın მისი სახლია, მე რა უნდა ვქნა? Ben delireceğim ya. გავგიჟდები. Sen biliyor musun იცოდი ნუ ვაჟი ყავდა? Ha, biliyorum. ო, ვიცოდი. Ama მაგრამ მამამისმა წაიყვანა. ეს ძალიან დიდი ხნის წინ იყო. და რო აღარ გამოჩნდა, ვიფიქრე, რომ მოკვდა. მე საიდან უნდა მცოდნოდა? ანუ შეუძლია სახლი წაგვართვას? ეს ასეთი ადვილია? შეუძლია, მაგრამ წინააღმდეგობა უნდა გაუწიოთ. მაშინ არ დანებდეთ. ელიბოლები არა ხართ? რა გჭირთ? აქეთ შეუტიეთ. ხედავ არა, ეგრევე თქვენ თვითონ მიხედეთო. თვითონ გადმოსახლდა და პრობლემაც არა აქვს, ხომ ასეა? როგორ? იცის რომ მისი პენსია გამოგქონდა, რაც არაკანონიერია. იცის როდის მოკვდა თუ სასამართლოში ბიჩივლებთ, შენ ჩაჯდები. მაშინ სახლი სასწრაფოდ გავათავისუფლოთ. გადით, დროზე გადით, წადით. მაშინ სად წავიდეთ? ასეთი ადვილი გგონია? ნუ გამაგიჟე. Delirtme beni. Rahmet biz რაჰმეტ, ჩვენთან დარჩით. Ya Müjde. მეჟდე ამდენი ხალხი ვართ. აქ როგორ დარჩეთ? ბიჭი მართალია. ისედაც ხომ ბევრნი არიან. ისევ მათ გამოვექეცი და რას ლაპარაკობ? Sana yazıklar შეგრცხვეს მაინც. Vallahi hiçbir მეც şey. აღარაფერს ვიტყვი. Filiz, ფელის, İsmet ისმეტი შეგიძლია ჩვენთან დატოვო. ანუ პატარა ასეთ დღეს ყინვაში ნუ იქნება. Yuvasız kalmasın yavrucak. არასწორად ნუ გამიგებ, მაგრამ სახლის გარეშე პრობლემა არ არის. როგორმე მოვაგვარებთ. Hadi bakalım. Hadi yeter, hadi. ღმერთო, დავიღალე. თულაი, გინდა რაღაც გითხრა? ისეთი მასაჟი გამიკეთე, თავს ცხენებით ვგრძნობ. Gibi oldum ha yine. ძვირფასო. ცხენების ინტერესი საიდან გაგიჩნდა? Acaba? Bilmiyorum. არ ვიცი საიდან გამიჩნდა. Acaba. Diyorum ki ვთავაზობ, biz bu işi ამ საქმით სერიოზულად ავკალდეთ. Ay, ne olur, ყოველი შემთხვევისთვის. ha? Aşkım. ძვირფასო, Bana bir nefes ცოტა დამასვენე. İki badem ნუში უნდა შევჭამო. წყალი უნდა დავლიო. ხელ პირს დავიბან. Hemen gel. მალე მოვალ. ახლავე. უნდა ჭამო, უნდა დალიო, დაიბანო. Buradayım ben. მიდი. მოიცადე, მოიცადე, შეჩერდი. ღმერთო ძალიან გთხოვ. ელიბოლები იქნებიან. იქნებ რამე მნიშვნელოვანია. გთხოვ მათი დანახვა არ მინდა, გთხოვ არ გააღო. Ne olur ya. Filiz. ფელის, Hayırdır მშვიდობაა, inşallah bir şey olmadı ხომ değil mi? არაფერი მომხდარა? შემოდით. Arkadaş bizim ერთს ველოდებოდი და ყველა მოვიდა. შემოდით. Gel aşkım. ისმეტ შემოდი. კარგი, გავიგე. კარგი მაშინ. İyi tamam. ღმერთმა დაგლოცოს. შევხვდებით. Tamam. Tamam კარგი inşallah თუ inşallah. ღმერთმა ინება. İnşallah. ღმერთმა ინებოს. Ne diyor? რაო? Allah bizim ადვოკატი ამბობს, რომ ვერაფერს ვიზამთ. Hayda. მაგარია. Ulan hiç ახლა ნამდვილად უსახლკაროები ვართ. Abla, biz artık დღეს sokakta mı ქუჩაში kalacağız? ვიქნებით? Ne sokakta? რა ქუჩა? რაჰმეტ ბავშვებს რატომ აშინებ? Ya? Ne sokağı? რა ქუჩა? Olur mu? რას ამბობ? ყველაფერს მოვაგვარებთ ძამიკო. Altından გავუმკლავდებით, არ იდარდოთ. Ablanız doğru თქვენი და söylüyor. მართალია. Bundan მასთან არ დაიკარგებით. Örnek alın. მაგალითი მისგან აიღეთ. თულაი, წამოდი. Geleyim canım. წავიდეთ. Tülay biz ne თულაი, რა yapacağız? ვქნათ? Biz ne yapacağız? ზამთარში ქუჩაში ვრჩებით. Yani çocukların ვცდილობ ბავშვების წინაშე თავი შევიკავო, მაგრამ ამას როგორ გავუმკლავდები? ნუ პანიკობ, ნუ პანიკობ. Nasıl olmayayım როგორ არ ვიპანიკო? მამის გამო ქუჩაში ვრჩებით. Kızım ne გოგონა რა ქუჩა სულ გაგიჟდი? Burada ben მე ხომ აქ ვარ. Bizde kalacaksın. ჩვენთან ერთად იცხოვრებთ, მერე ბინას იქირავებთ და გადახვალთ. Buraya nasıl აქ როგორ დავეტევით? ბევრნი ვართ. Tufan abi ძმა ტუფანისთვის არასასიამოვნოა, მაშინ ქუჩაში დაიძინეთ. რა? Ne demek ეს რას ნიშნავს? Ben burada ne მაშინ მე რისთვის ვარ? Benim evim senin ჩემი სახლი შენი სახლიც არის. როგორ თუ არასასიამოვნოა. Tamam dur sakin შეჩერდი და დაწყნარდი. ხვალ პირველ რიგში ბინას მოვძებნით. გასაგებია? გასაგებია, რომ სერიოზული ამბავია, მაგრამ ყველაფერს დავგეგმავთ. არ დავნებდებით. ბინის ქერას როგორ გადავიხდით? პატარა. საშუალებას ვიპოვით. არ იდარდო, დაწყნარდი. Filiz. ფელის. რაღაცას ვიტყვი, მაგრამ არ გაბრაზდე, კარგი? იქნებ ყველაფერი ბარიშს ვუამბობთ. ბევრი კავშირები აქვს, ნაცნობი ადვოკატები შეიძლება დაგვეხმაროს. Yardımı dokunur bize. Ha? Neyse. კარგი. Söylemedim. ჩათვალე, რომ არაფერი მitქვამს. Aklıma da başka თავში მეტი არავინ მომდის. Aferin sana. ყოჩაღ შეიმა. Bak ta აი აქ გაიარე და კიდევ შეძლებ. Daha da gidelim. ვნახოთ ჭკვიანო გოგო. Hadi bakalım. Aferin. დილამშვიდობის ქალბატონო შეიმა. დილამშვიდობის. საუზმეს ამზადებთ? დღეს კვერცხიან პურს შევწვავ. გუშინ სოსისები ვიყიდე, თვითონ ვიყიდე, თვითონ. კარგია. ძალიან კარგი. ფიქრი ბეი. ბატონო ფიქრი. ხედავთ, სადამდე წასვლა შევძელი. ჩემი მიზანია ბატონი ტუფანის კაფემდე მისვლა. იქ თქვენც ხშირად დადიხართ. ვისურვებდი, თქვენ შეგხვდეთ. რა კარგი იქნებოდა, არა? Güzel olur değil mi? ღმერთო, რატომ? არ ვიცი, როგორ ადამიანებს ესაუბრებით. თავისუფალ დროს რას აკეთებთ? Boş zamanlarınızda ne yapıyorsunuz? ამ სახლის გარეთ არ მინახიხართ. Ben bu evin dışında hiç görmedim ki sizi. Aman. ეს საკმარისი იქნება. Yok, ben hayatta ძალიან მინდა თქვენი ცხოვრება ვნახო, ბატონო ფიქრი. ღმერთო მაღალო, ამ ადგილზე რაც შეიციკლა. ან რატომ? უცებ ტუფანის კაფეში რომ მოვიდეს, ვინმე ჩემს შესახებ სისულელეებს მოუყვება. მერე კი ქალბატონი შეიმა. მათ ცხოვრება შეერწყმება და ფიქრის ცხოვრება თავდაყირა დადგება. Alt üst olur ya. მაგრამ დღის გადარჩენა შეგვიძლია. ქალბატონო შეიმა, ქალბატონო შეიმა, გამოიქეცი, გამოიქეცი. რა მოხდა? მილები? ახლახანს დავალაგე, რა მოხდა? სანტექნიკოსი გამოიძახე შქარა. ნაყარს გავაჩერებ, კარგი? კარგი, კარგი. თულაი მოვიდა. წავიდეთ სახლი მოვძებნოთ, კარგი? კარგი. Buyurun. გისმენთ. სახლის დათვალიერება უნდათ. არ შეიძლება. მოიცადე, უბრალოდ მარხავენ. სად რა უნდა გაკეთეს, ხო უნდა ვიცოდე? Bakamaz. არ შეუძლიათ. შენ უნდა შეგეკითხო? Girin. შემოდით. Ayakkabılarınızı ფეხზე გაიხადეთ. მიდი ბიჭებო, შემოდით, ისედაც ყველგან ნეხვია. რას აკეთებთ? ფეხზე გაიხადეთ. შენ სააბაზანო ნახე და სამზარეულო გაზომე. Ölçülerini alır mısın? კიჯიქი. გავზომავ და წავალ. მაგრამ არა ურიო. არა, არა ურევ, გავზომავ. აბაზანა მთლიანად დასანგრივია. სხვათა შორის კედლები ძველია, ბევრი ობია. გარედან მილია ჩამოსაშვები. მოკლედ ყველაფერი უნდა ინახოს. İyi tamam. კარგი, წავიდეთ. რა უნდა დაინგრეს? ისმეთ, წამოდი. გავიქეცით. რა უნდა დაინგრეს? ისმეთ, გაიქეცი. აი მილი სად არის, გატეხავ და თხრას დაიწყებ. Şuradan kazımaya başlarsın. Ya neyi რა თხრა უნდა დაიწყოთ? რაზე ლაპარაკობთ? ქალბატონო, ნება მომეცი, ჩემ საქმეს ვაკეთებ. წადი. ჩემი საქმის გაკეთების საშუალება მომეცი. რა ხდება? რა გაყვირებს? Ne bağırıyorsun bize? Sana ne? შენთვის რა, წადი. როგორ თუ წავიდე, გიყვირის. შენთვის რა? Oho, bunlarla ესე იგი ამასაც ველოლიავო? აბა დაახვიე აქედან. İçerideki işlerimizi halledelim. ფელის რაშია საქმე? თულა ისმეთი წაიყვანე. Bana bak. მომისმინე. რაშია საქმე? მომისმინე. Hadi iki dakika. მიდი დაასრულეთ, შქარა დაუშქარეთ. Arkadaşlar eliniz biraz ძმაო, გაზომ მოთქვი, მაგრამ გადი. ყველაფერი საშინელ დღეშია. Ya onu çık. გადი მეთქი. Hadi dışarı çık. გადი. ერთი წუთი რას აკეთებთ? შენ ვინ ხარ? ეს ჩემი სახლია. გაეთრი აქედან. ხელები მომაშორე. რას აკეთებ? როდის დასწრით? მეც აღარ გაგაჩერებ. საქმეები მაქვს. İşim gücüm var benim. Canımız როცა მოვისურვებთ, მაშინ გავათავისუფლებთ, შენ კი ასე აღარ მოხვიდე. Öyle mi? ასე არა? დიახ. კარგი. Şimdi მე ახლა წავალ, მაგრამ შემდეგში ხელოსანს მოვიყვან. Çilingirle geleceğim. He. არა. Olmadı. პოლიციას. უფრო სწორედ. ვინც გინდა მოიყვანე და ახვიე. შენც გადი. ველის, ეს ვინ არის? ვინ არიან? Ya işim gücüm var. საქმეები მაქვს, უნდა წავიდე. გადი. Filiz, ფელის, ne oluyor? რაშია საქმე? მოგიყვები, ისმეტის შეიმასთან დავტოვოთ. ისინი იყვნენ? Filiz. ველის, Filiz ben de ველის, მეც აქ ვარ. Filiz. ველის. მორჩა, მზად არის. გაკეთდა? მილი გამოვცვალე, ონკანიც, წყალს აღარ გაუშვებს. ჯანმრთელობა თქვენს ხელებს. კატასტროფას გადავურჩით, ბუნებრივი მოვლენაა, რამდენი უნდა მოგცეთ? Borcumuz nedir? 30 versen 30 საკმარისი იქნება. ახლავე მოვიტან. ის ძველი მილი კარგი იყო. როგორ გამოვარდა ვერ ხვდები. მინდოდა ზოლი დამეყენებინა ხარჯი რომ არ ყოფილიყო, მაგრამ არ მოინდომა. Değiştir deyince ses çıkarmadım. კარგია. არც იყო საჭირო. Zaten sağlam olduğunu მეც ვიცი რომ კარგი მილია. Ben söktüm. იმიტომ რომ მე გამოვაძრე. Bereket კარგად იყავი დაო, ნახვამდის. İyi günler. აბა კარგად, ნახვამდის. İyi günler. ნახვამდის. Siz kapıyı da კარი გაიხურეთ. ბარიშ კეთილი იყოს. მადლობა, საქმეები როგორ გაქვს? კარგად, შენ როგორ ხარ? კარგად, მადლობა. ოფისში წამოდი, გაგიმასპინძლდები. არა, არა, მერე იყოს. სალაპარაკოდ მოვედი. რა ხდება რა ქარ მაგად მგვაგდო? დიდი ხანი არ მოსულხარ. მართალი ხარ. მანქანის გასაყიდად მოვედი. ბარიშ ხომ იცი ასეთ მანქანებს აქ არ ყიდულობენ? ვიცი, ვიცი. ეს ჩემი მანქანაა. მართლა? ხო. მაშინ გადავწყვიტავთ. წამოდი აბა შევხედოთ. ძალიან მეჩქარება. რამდენსაც მომცემ, იმდენად წავა. ოღონდ დღესვე მჭირდება. რა ღირდა ბარიშ? სადღაც 42,000. კარგი, რადგან სასწრაფოდ გჭირდება, ესე იგი დააკლებ. Bundan kâr etmeye veririz. რას ვიზამ? 100,000 მოგცემ ბარიშ. 100,000, კარგი. დანარჩენს როგორღაც ვიშოვი. რა? საკუთარ თავს უთხარი. შეიძლება დღესვე რომ წავიღო. რა თქმა უნდა, ოფისში შევიდეთ და ყავა დავლიოთ. კარგი. ასე შემოდი. საბუთები მოვამზადე. ფულს ავიღებ და მოვალ. კარგი. ალი, საქმეები როგორ არის? კარგი, მეც ასევე. სასწრაფოდ ფული მჭირდება. სანამ არ ვიშოვი, მინდა რომ ერთი ორი საქმე გავაკეთო. თანახმა ხარ? კარგად გაწმენდა და არ გამოტოვო. კარგი ძმაო. ასიმ. ჩემო მეგობარო. აქ საიდან მოხდი? რა ქარ მაგად მოგაგდო? საქმეები მქონდა, გამახსენდი. გადავწყვიტე შემომევლო და ყავა დამელია. კარგად მოქცეულ ხარ, მოდი შემოდი. მიდი ორი ყავა მოიტანე. Getireyim. კარგი, მოვიტან. შენ ხომ უბრალო ყავას სვამ. მოდი. Bence eksiği şöyle ვფიქრობ, მინუსი ასე გავაკეთოთ. მერე კი ამაზე დავაყენოთ. Öyle olmaz. არა, ასე არ შეიძლება. მაშინ არ შეერთდება. ჩემმა მეგობარმა ეს ჩვენებს გამოუგზავნა. ისეთი ძლიერი გუნდია, მოსაგებად ყველაფერს გააკეთებენ. შენნაირი ნამდვილად გვჭირდება. სხვათა შორის, ადრე სკოლაში არ მინახი ხარ. რომელ კლასში ხარ? Liseyim. ლიცეუმში ვარ. გამოსაშვებ კლასში. მართლა? ხუმრობ? ვერც კი მივხვდებოდი. უფრო დიდი მეგონე. საყვარელო. გისმენ მეჯდი. მორჩი, რაზე გაჩერდით? ჯერ კიდევ მუშაობთ. ასე არ არის? რა თქმა უნდა, ახლახანს დავიწყეთ. შენც ლიცეუმში სწავლობ? გეტყობა. მე მივდივარ. სად მიდიხარ? ჩვენს რაიონში, როცა მორჩები მოხვალ. კარგი. შემახედე. სადღაც არასწორია. იქნებ აი ასე. მადლობა, მადლობა ძვირფასო. ესე იგი სიდედრე მოგიკვდა. ღმერთმა ცოდვები მიუტევოს. ამინ. ჩვენ სახლის გაყიდვა გადავწყვიტეთ. საქმეებიც საქმე მქონდა. გადავწყვიტე შენ მომევლად რჩევა მეკითხა. თან დავილაპარაკებდით. სწორ მისამართზე მოხვედი. ვიცი, ვიცი. აი რას გეტყვი. თუ საქმე არ გექნება საღამოს გვესტუმრე. თითო ორი ჭიქა დავლიოთ. წარსული გავიხსენოთ, სახლზეც ვილაპარაკოთ. შეიძლება. რძალთან უხერხული ხომ არ იქნება? არა, შეჩვეულია. ძმაო ასიმ. შეიძლება რომ საღამოს მეც მოვიდე. ის საუბარი ხომ გვინდოდა? უკეთესად ვარ და ძმაც ჩამოვიდა. კეთილი იყოს მისი ჩამოსვლა. მადლობა. დავსხდეთ და კაცურად დავილაპარაკოთ. კარგი, მოდი. ამჯერად გამოგათრობ. კარგი, მეფე ხარ. აბა, ჰიკმეტ. თმას სახლში მაინც იპოვი. ესრა, ამ საღამოს სტუმრები გვყავს. ჩემი მეგობარი ჩამოვიდა. კეთილი იყოს მობრძანება, ადინ. მადლობა, როგორ ხარ? მადლობა. საღამოს სუფრა გაშალე. ადინი და ჰიკმეტი გვესტუმრებიან. ჰიკმეტი? შენც მოხვალ? Ya evet. რა კარგია, მოვიდეს. კარგი. კარგი იქნება. შესანიშნავი. სახლი სად გაქვს? აქვეა, ქუჩის ბოლოში. გეყოფა რა, მოწყენილი ნუ ხარ. არც მშივრები ვართ და არც ქუჩაში. გაიღიმე თუ შეიძლება. ასე არა ძვირფასო, გულით, გულით. თულა ის სურვილი საერთოდ არ მაქვს. კარგი ძვირფასო. როგორც ისურვებ. ფელის. რაღაცას გკითხავ. ბარიშს არ შეურიგდები? გავსკდებოდი რომ არ მეკითხა. კარგად მიცნობ. ფელის. ბარიში მატყუარა თაღლითია. მაგრამ მხოლოდ მის გვერდით იცინოდი. ფელის. არ გინდივართ? გინდა ბარიშთან წავიდეთ? შენთვის ზედმეტი ტვირთი ვართ? მაგარი ხარ რა? მხედველობაში ეს მქონდა, მაგარი ხარ. ისმეთის მოსაყვანად წავალ. ფიქო მომეხმარე. ისევ ყველაფერი გავაფუჭე, ისევ. აბა კიდევ ერთი. კეთილი იყოს. რძალო რო ჩუმად ხარ. თქვენ გისმენდით, ბევრი დაგიგროვდათ. ეს ბიჭი გეხმარებათ, ხომ ასეა? ვიფიქრე რძლის ძმა იყო. არა. მაგრამ უკვე ჩვენი ძმა არის. Arada ხანდახან ვობრაზდები, მაგრამ კარგი ბიჭია. ხანდახან მაღაზიასაც კი ვტოვებ. Oğlum bu ev çok სახლი sessiz. ძალიან წყნარია. Çoluk çocuk ბავშვებს არ გეგმავთ? თუმცა ბავშვები ძალიან დიდი ჭირია. არ ჯები ხმაური და ასე შემდეგ. დაივიწყეთ. სწორად მოქცეულ ხართ. ამას წავიღებ. ესეც გიაყოლე. Abi ძმაო, izninle ben შეიძლება საჭირო ოთახში გავიდე. Bu ne? ეს რა არის? Bu komple ეს ნამდვილად ასენის არის. Herhalde bu kadar. იმედი მაქვს რეზულტატი იქნება. Bir sonuç çıkar artık değil mi? მერე რა იყო? არაფერი, იყვირეს და გაჩუმდნენ. გავიგე. ხო. Selam. სალამი. ჯობდა არ მოსულიყავი. რა გვქნა ახლახანს მოვრჩით? ნუ არაფერს ნუ იზამ. ცოტა გავისეირნოთ. კარგი. აბა დროებით, დროებით. რას აკეთებდით? დუიგოსთან ერთად ამოცანა ამოხსენით? არ მომატყუო რახმეტ, ეგრევე ამოხსენი? ამოვხსენი. მერე? ეს იმიტომ გავაკეთე, რომ მათ წინაშე უხერხული არ ყოფილიყო. არ ეთქვათ, რომ მოვიდა და ყველაფერი ამოხსნაო. კარგი, ხვალ ყველაფერს ვეტყვი. რა კეთილი ხარ, თორემ შენ დუიგოს ეწყინებოდა. ვერ გავიგე შენ რა ეჭვიანობ? შენს გარდა ვისთან უნდა ვიყო? რა არაფერი აღარ ვაკეთო? ჩემთვის რა, რაც გინდა ის გააკეთე. ოღონდ რაღაც არის. Ne var? რა? ახალი სამუშაო. Ne işi ya? ახლა რა სამუშაოა? Fuarı varken. ამასთან კავშირშია. მათემატიკის ამოცანებია. Nasıl yani? ეგ როგორ? სხვა გუნდიც ხომ არის? თქვენი გუნდის მეტოქეები. ერთი წუთი. ეს საიდან იცი? მცირე გამოძიება ჩავატარე. კარგი კავშირები მაქვს. შენ მათემატიკური ტვინი გაქვს, მე კი ეკონომიკური. Olmaz ya. არ შეიძლება. Soruların პასუხებს არ მივცემ. Hem Erkan მასწავლებელთან სირცხვილია. რა თქმა უნდა მართალი ხარ. ოღონდ ისინი ორჯერ მეტს იძლევიან. მათი მიზანია ქულები აიმაღლონ, ფული კი არა. Dediğim gibi boş ver. კარგი, არ დაიძაბო. İki katı mı? ორჯერ მეტი? კი, ორჯერ მეტს. შენთვის რა? მასწავლებელთან და დუიგოს წინაშე უხერხული იქნება. რახმეტ აზრზე მოდი. ორჯერ მეტს გეუბნები. ის სტუდენტი გოგო და მზრუნველი მასწავლებელი ერქანი, ეს კარგია, მაგრამ შენი სურვილი არ დაივიწყო. სამწუხაროდ რახმეტ ეს მწარე სიმართლეა. მალე შუა ზამთარში ქუჩაში გაკრიან. ასეთია ჩვენი ცხოვრება. Bizim hayatımız bu. Sen bence ცუდ უნებას ნუ აყვევი. özenme daha fazla. Tamam. კარგი. Çocuklara გადაეცი მომძებნონ. Fakültede bulsunlar. პასუხებს მივცემ. Nereye ოღონდ ფული წინასწარ. Ama parayı peşin getirsinler. ბავშვი აღელვებული იყო. ეგრევე დაიძინა. საით? ტუალეტში. ვახშამზე ამას მხოლოდ შენ იტყოდი. რატომ მერავი გააკეთებს რაც უნდა? თულაი, დიდი მადლობა, გემრიელი საჭმელია. გემრიელად მიირთვი, ოღონდ ისურვე და ყოველდღე მოგიმზადებ. ბავშვებს მაკარონების ჭამა მობეზრდათ. და მაკარონები მიყვარს. მე კი შენ მიყვარხარ. ქერას. სიცხე გაქვს? მოიწიე. სიცხე აქვს. ჰაიდა. რომ მეგტკივა? ცოტა ტელი, მაგრამ თერმომეტრს მოვიტან. რატომ არ მითხარი? საიდან დამცოდნადა? ნუ წუხვარ. ასე არ შეიძლება. გაუზომე. მოიწიე. ხელები დაიბანე? დავიბანე. რამდენი აქვს? 37.5. არც ისეთი მაღალია, მაგრამ მაინც სახიფათოა. სიცხის აბი მომეცი. მოგიტან, მაგრამ ჯერ შეჭამოს. მიდი შეჭამე სწრაფად. რაღაცის სუნია. არა? კანალიზაცია. არა. თულაი, მოდი აქ, ჟანდაბა. ის არის, რაზეც ვიფიქრე? გული ამერევა. ტუფან, ყველაფერი შენი ბრალია. ყველაფერი. Senin yüzünden ya, hep senin yüzünden. რა გავაკეთო? ფიკო, ეს რა არის? არა, ამდენს ვერ ვიზამდი. ტუფან ბავშვს მოაბრალებ. იმ დღეს ხელოსანი მოვიდა. მილი გამსკდარი იყო, ხელოსანი იყო, ფული არ მიეცი. უთხარი რომ მერე მისცემდი. Yaparsın demedim mi adama? კარგი რა, უბრალოდ ისე უთხარი. აბა პატარა ბავშვი ამდენს როგორ იზამდა? Şey yapsın o kadar. მიდი ტილო მომეცი, ყველაფერი დაიტბორა. სუფთა ტილოთი ამდენი ჭუჭყი რატომ უნდა გაწმინდო? წადით, წადით, კაფეში წავიდეთ. აქ გაჩერება შეუძლებელია. ის მეც წამოვიყვან, მოიცადეთ. ტუფან სად მიდიხარ? ვინმეს დაუძახე? გააკეთე. აქ ვერ დავბრუნდები. Ben buraya ya. ჯერ თქვენ მიგაცილებთ და მერე მოვალ. Ay მიდით. vallahi kalp krizi geçireceğim. ჰაშმი, საკუთარ სახლზე უკეთესი არაფერია. ამას შეხედე რა კარგია. Ne güzel oldu ha. ქალბატონმა შეიმამ ადრე დაიძინა. რა ქნას? Uyudu. დღეს ამდენი რამ გადაიტანა. Bugün neler? ოღონდ ის სატვირთო ნამდვილად ღმერთმა გამოგზავნა. Say şu. ასე რომ არ ყოფილიყო, ქალი მთელი დღე ქუჩა-ქუჩა ივლიდა და ჩვენს მშივრებს დაგტოვებდა. Bizi evde aç susuz bırakacaktı ya. Maç başladı. მატჩი დაიწყო. აბა, მიდით. კარგი თამაში მაჩვენეთ. Çok güzel top. ისე ეს გუნდი ძალიან კარგად თამაშობს. Oğlum ne უკან რატომ აწვდი? Ne atsana. პასი მიეცი თავისუფალ ადგილზე. Sağ taraf. მიდი მიეცი. მიდი, მიდი. ოჩახ შვილო, კარგია, კარგია, შემოუვარეთ. საჯარიმოში შედი. მიდი, შემოუვარე, შემოუვარე, შემოუვარე. ოღონდ ეს არა ღმერთო. Allah belanı vermesin. ასეთის გაშვება როგორ შეიძლება? Kaçar mı lan bu? Kaçar. იშვიათი ვირები არიან. ჩემი შვილიც კი არ გააფუჭებდა. Benim İsmo kaçırmaz lan bunu. ხო, ასეთის გაფუჭება შეუძლებელია. რაღაცას გეტყვი. ჩემს ასაკშიც კი მოედანზე გავალ დავდგები და ამ თამაშს დაველოდები. გოლს თავითაც კი გავიტან. Koyarım köşeden plase olur gol olur. Doğru diyorsun. მართალი ხარ. ამ გუნდით არაფერი გამოვა. რა თქვი? Gol diyor. გოლი მეთქი ფიქრი. ასეთის გაფუჭება ნამდვილად არ შეიძლება. Şeyma. ჰაშმი, შეიმა. Ulan ავადმყოფად მაგციეთ. ასე არ არის? ჩემი ცოლი ჭკუიდან გადაიყვანე. მოკლავ. გაგანადგურებ. ქალბატონო შეიმა, ქალბატონო შეიმა, ქალბატონო შეიმა, ქალბატონო შეიმა. ადექით, ადექით სწრაფად ქალბატონო შეიმა. თხოვთ ადექით. ადექით ქალბატონო შეიმა, წამოდით. წამოდით. მოდი, მოდი, მოდი. Haşim kalktı. ადგა ქალბატონო, ჰაშმი ადგა. შეხედეთ? ალაპარაკდა. ადგა და დამელაპარაკა. ბატონო ფიქრი, რა მოხდა? ვერ გავიგე. ადამიანი ისევ წევს. არა, არა, არა. ადგა. ადგა და დამელაპარაკა ქალბატონო შეიმა. ბატონო ფიქრი, ლუდი მეტი მოგივიდათ. შეხედეთ. ჰაშმი. აბა ჰაშმი, მიდი. მიდი. მიდი რა. ბატონო ფიქრი, დაიძინეთ. მეც წავალ დასაძინებლად. ქალბატონო შეიმა, ამასთან მარტო არ დამტოვოთ. არა? ეტყობა მართლა ბევრი მომივიდა. ნუ თუ მომეჩვენა. ეს ჭვები მაღარ ღნის. ჯობია კიდევ ერთი ქილა ავიღო. Bir alayım. ჰიკმეტ, ცხელით კერძი კიდევ გადაიღე. კარგი ის რა. დაო. გადავლებ. გახსოვს იმ წელს როგორ გავიყინეთ? 99 წელი როგორ დამოვიწყდება? რა ყინვები იყო? სიცივისგან ტრაქიც კი გაგეყინებოდა. Çok özür dilerim. ბუდის ვიხდი ძმაო. Asım abi sen ასიმ, ჯარში რომელ წელს იყავი? abi? 99-ში, ხანგრძლივად. მე რას მისმენ? 2 საათია რაც ვლაღმობთ. ანუ იმ წლებში სტამბოლში არ ყოფილხარ? ფეხი არ ჩამოგიდგავს? სულ ჯარში იყავი? გეუბნები 99 წელი. ძმაო, კიდევ ერთხელ ვიკითხავ. ანუ იმ წლებში სტამბოლში არ ჩამოსულხარ ხომ ასეა? ჯარში იყავი. სანამ ფორთოხალში ვიტამინი ვიყავი, შენ მანამდე ჯარში იყავი? როგორ ჩამოვიდოდი ჯარში მსახურობდი? ნებართვა კი გქონდა, მაგრამ არ მისარგებელია. ძმაო ასიმ, შენი არ ვარ. ანუ? ადრე რატომ არ მითხარი? რაო, რას ბოდავ? შენ არ ხარ, გეფიცები, შენ არ ხარ. ღმერთს დიდება, დიდება მას. ჰიკმეტ, კარგად ხარ? ჩვენ დავლიეთ და შენ დათვერი? ძმაო, იცი რა კარგად ვარ. ძალიან მაგრად. რას ვიზამ, წავალ. თქვენ კი გემრიელად მიირთვით. ძმაო, რას ამბობ, არც კი დაგილევია. სიხარულისგან, სიხარულისგან, ძმაო. გავიქეცი, აბა, ხვალ შევხვდებით. მოიცადე, გაგაცილებ. აბა მე წავედი. ჰიკმეტ, ქურთუკი. დამავიწყდა რა. მადლობა. წავედი. ჰიკმეტ. ვიცი დღეს რატომ მოხვედი? გინდოდა გენახა კარგად ვარ თუ არა, ასე არ არის? კარგად ვარ. ჩემზე არ იდარდო, კარგი? Her şey yolunda artık. კარგი. Gidiyorum. წავედი. კარგი. ძვირფასო, კარგად ხარ, იყინები? ვერაფრით გათბა. ტუფანმა დღეს თუ ვერ მოაგვარა, სასტუმროში წავიდეთ. სისულელეს ნუ ამბობ თულაი, კიდევ რა სასტუმრო? სასტუმროში რა უნდა გავაკეთოთ? ასე არ შეიძლება. ფელის, კერასი ავად არის. არ იღელვა, კარგად ვარ. საშიში არაფერია. აბა? მინიელი ბოლებო. ეს ჩვენი თავშესაფარია? დაიგო. რას ვაპირებთ? არ ვიცი. ჰიკმეტი სად არის? როცა მეჯდისთან დარეკე სახლთან ვიყავი, ბარათი დაუტოვე რომ კაფეში ვართ. წაიკითხავს და აქ მოვა. კარგი. თითქოს არაფერი და უცბად რამდენი გავხდით. გაჩუმდი. ძმაო, რა ჩემი ბრალია? რა თქმა უნდა, შენი ბრალი არ არის ამდენს როგორ იზამდი. დაო. მოკლედ ხვალ კარგი ფული შემოგვივა. სახლს ვიქირავებთ. ეს ღამე გადავაგოროთ და ყველაფერს მოვაგვარებთ. რა ფულია? შეჯიბრზე წავედი, იმაზე ვამბობ, იქიდან შემოსულ ფულზე. მაშინ გასათბობად ჩაის მოვამზადებ. ისმო. არა. ცივა? მალე გათბებით, მალე. ძმაო ბარიშ. ჩიკატაი, საქმე როგორ არის? მოდი დაჯექი. არა ძმაო, ცივა ცეცხლი დამათეთ. წამოდი გათბები. მოვდივარ. ბიჭებსაც ვნახავ, ცოტა გულს გადავაყოლებ. აბა საქმეები როგორ არის? კარგად. შენ? ბატონებო, აბა როგორ ხართ? კეთილი იყოს ძმაო. მადლობა. რა საქმეა ძმაო, თითქოს ხასიათზე არ ხარ. ო, ასეა. რაშია საქმე, ვინ გაწყენინა? წამოდი საქმე გავურჩიოთ. ეს რა სიტყვებია? რას ქვია გავურჩიოთ? თხოვეთ რომ პრობლემებისგან შორს მდგარიყავით. ო ძმაო, მაგრამ მოკევი რა ხდება? ასეთი არ გვინახიხარ. თავს ისე ვგრძნობ. თითქოს რაღაც ძვირფასი დამეკარგოს. როგორმე ამას მივაღწევ. რაც არ უნდა მოხდეს, მაინც მივაღწევ. კარგი, აბა ბიჭებო, გავიქეცი, საქმეები მაქვს. კარგი რომ გნახეთ. დიდი ხანი არ გაჩერდეთ, ცივა. კარგად ძმაო. აბა ღმერთი შენსკენ. ძმაო ბარიშ. რა? თუ რამე დაგჭირდა აქ ვართ, არ დაივიწყო. მადლობა, ჩემი ნომერი იცით. ბედნიერად. ძმაო ბარიშ, საქმეები როგორ არის? რაღაცა მინდა რომ გითხრა. ფილიზი ვნახე. ასეთ დროს კაფეში იყვნენ. და თულაიც იქ არის და ბავშვებიც. ვითომ რატომ? არ ვიცი ძმაო. კარგი, შევამოწმებ. მიდი შენც წადი, შევხვდებით. სად იყავი შვილო? გავიყინე. გაიყინებოდი აბა რა. Yükselmiş mi? სიცხე მოუწია? Yok. არა, მაგრამ Ama yükselecek თითქოს gibi. უწევს. ამ რაიონში ხო ვერავის მიუკაკუნებ. ავადმყოფი ბავშვი აქ გვიწევს. Barış? ბარიშ. გამარჯობა. აქ რას აკეთებთ? Sorma არ ya. გკითხო. Başımıza ერთბაშად ყველაფერი თავზე დაგვამხო. ფელისის სახლის შემდეგ ჩვენი სახლიც დაიქცა. Tuvalet taştı. ტუალეტი გაიჭედა, აქ მოსვლა მოგვიწია. გავიგე. კარგი, ასე მოვიქცეთ. ჩემთან წავიდეთ. ადექით და ჩემთან წამოდით. Olmaz. არ შეიძლება. Kimse bir yere არავინ არ წამოვა. Filiz. ფელის. Aslında ცუდი fena იდეა fikir არ değil. არის. Kiraz hasta. ქერასი ავად არის. Nasıl? ეს როგორ? Kiraz? ქერას. Hasta mısın abi? შენ რა ავად ხარ? Tamam o zaman. საყვარელო, შედევების გარეშე წამოდი ფილიზ. არ შეიძლება მეთქი. Sen git. შენ წადი. არ წავალ, ნუ სულ ელავ. Ya saçma. შეხედე როგორ იტანჯებიან. Perişan olacaksınız burada. Neyin adı bu? Olmaz. არ შეიძლება მეთქი. Niye? რატომ? Çünkü biz senin იმიტომ რომ oyuncağın შენი სათამაშოები არ ვართ. შენი ბრძანებით აქეთ-იქეთ ვერ მივლით. რას ლაპარაკობ? ეს რა სიტყვებია? O biçim konuşuyor. ამას ამბობს ძმაო. Sen şimdi gider წადი misin? რა აქედან. Rahmet sen dur. რახმეტ მოიცადე. Sen gel biz წამოდი dışarıda გარეთ ვილაპარაკოთ. Filiz. ფილიზ, შენ ჩემი არ გისმის და ეს მაგიჟებს. Acayip delirtiyor. Tamam sen კარგი, მაშინ სწორად გაიგე და წადი. შენ რა არანორმალური ხარ? აქ როგორ უნდა დარჩეთ? არა. რა გავაკეთო რომ დამეჯერო ფილის, მითხარი და გავაკეთებ. არაფერი საჭირო არ არის. მუხლებზეც რომ დადგე. კარგი, ამას გავაკეთებ. ბავშვები აიყვანე და ჩემთან გადმოდით. მე კი აქ დავრჩები. Yapalım bari hiç değilse. Olur mu ya? აქ ვერ მიგიღებთ. ძვირფას სასტუმროებს ხარ მიჩვეული. Layıksın. Ne gülüyorsun ya? რა გაცინებს? ფული არ დამრჩა. Gerçekten hiç კაპიკი არ დამრჩენია. Son kuruşuna ყველაფერი დავხარჯე. დედას ფულს არ ვართმევ. მამას კი უკვე დიდი ხანია. Ya çok ო, üzüldüm. ძალიან მწუხარ. Ya senin შენი ტყუილებით ყელამდე ვარ, მართლა. მოიცადე, მოიცადე. Tamam. კარგი, Ben paramla ცოტა ფული მოვაგროვე. Yani მინდოდა daha başka სხვა დრო შემერჩია, მაგრამ Ne yapıyorsun? რას აკეთებ? Ne yapıyorsun? რას აკეთებ? Filiz. ფილის, Ben seni ძალიან მიყვარხარ. ეს ერთადერთი სიმართლეა. ამიტომ გამომყვები ცოლად..